მეგობარი აქტი უკვე როგორც პროექტი არის უდიდესი ნიშანი მხარდაჭერისა, რომლითაც ამერიკის შეერთებული შტატების პოლიტიკური უმაღლესი ისტაბლიშმენტი მხარს უჭერს საქართველოში აი ამ მოძრაობას თავისუფლების და დემოკრატიისაკენ და ევროპული დასავლური მომავლისაკენ. რაც შეეხება მის მიღებას, ჩვენ ვხედავთ, რომ მთელი ლობისტები მიმართა ივანიშვილმა და მისთვის ეს ვაჭრობა ძალიან მოხერხებული ის არის სიტუაცია და ვიღაცა ერთი პასუხი დაეტყობა, ლობირება გაუწია და ის ერთი ამ ეტაპზე ჭედავს, მაგრამ ამას მნიშვნელობა არ აქვს. თუ მთლიანობაში არ იქნება მიღებული, სულ ერთია სანქციების სახით, იგი მაინც აუცილებლად გატარდება, როგორც კი ამერიკის შეერთებული შტატები მოიცდის ამისთვის და ჩვენ ვიცით, რომ ეს დამოკიდებულია უკრაინის საკითხზე. ამიტომაც ჩვენ არ უნდა გავცერდეთ, სანამ ისინი ჩვენ ბრძოლას ხედავენ, აუცილებლად დაგვიდგებიან გვერდში. ასე რომ მეგობარ აქტმა უკვე შეასრულა თავისი უდიდესი როლი და მომავალში შეასრულებს კიდევ უფრო მეტს.